I like you. 200,000 დოლარიანი ბენტლით საქმიან შეხვედრაზე, ან თუნდაც პაემანზე მისვლა უდაოდ წარმატების საწინდარია. ფუფუნების საგნები თუ კი მაღალ სტატუსს ნიშნავს, მაშინ ასეთი სტატუსის პარტნიორს კაციც უდავოდ აირჩევს და ქალიც. მაგრამ თუ ამდენი ფული არ გაქვთ და არც პრესტიჟული ავტომობილი გყავთ, მოკლევადიანი ეფექტის მისაღწევად შეგიძლიათ ბენტლი უბრალოდ იქირავოთ. ჩვენი კომპანია დაახლოებით 2 წელიწადია, რაც ბაზარზე შემოვიდა, მომსახურების ბაზარზე შემოვიდა მანქანების გაქირავების სეგმენტში. ჩვენ კომპანიაში წარმოდგენილია ისეთი, ასე ვთქვათ, ძვირადღირებული მანქანები, როგორიც არის Bentley, Excalibur-ი, Studebaker-ი, Daimler-ები, პოსტსაბჭოთა სივრცის საუკეთესო მანქანები. ჩვენთან მანქანების საათობრივი ანაზღაურებით გვაქვს ეს გათვლილი, ანუ გაქირავება და მინიმალური ფასი არის 350 ლარი და ზემოთ ყველა გაქირავებულ, ყველა დამატებით საათზე უკვე 150 ლარი ემატება. მანქანის დაქირავება ხდება ინტერნეტ შეკვეთით, ექს ავტო ჯეზე შებრძანდებიან, იქ აკეთებენ ჯავშანს მანქანის და პერიოდის, როდესაც მათ სურთ მომსახურეობა და ჩვენ კონკრეტულად ანაზღაურების წესი გვაქვს, ესეთ დავნერგეთ და ალბათ ესე უფრო უპრიანია, რომ მხოლოდ უნაღდო ანგარიშსწორებით ხდება ჩვენ საბანკო რეკვიზიტებზე თანხის ჩარიცხვა. I like you. Studebaker-ი, Excalibur და Bentley. ამ ავტომობილების მართვის შანსი ბევრს არ ეძლევა. ხშირად ამ ავტომობილების ყიდვა მილიონერების ოცნებადაც კი რჩება. ეს Bentleys ავტომობილი, რომლის ღირებულება საშუალოდ 200,000 დოლარია, თქვენ ერთი საათით 300 ლარად შეგიძლიათ. სამართავად ძალიან მიოლია და ესეთი შეგრძნება მაქვს, თითქოს თვითმფრინავს მართავ. ექსკლუზიური ავტოს სადგომზე 60-მდე ძვირადღირებული ავტომობილი ელოდება მოკლევადიან მფლობელს. მანქანებს შორის შეგიძლიათ იქირავოთ ადოლფ ჰიტლერის ან ბრიტანეთის დედოფლის ნაქონი მანქანა, რაც თქვენს განცდებს ერთიორად აამაღლებს. გვყავს ჩვენ ბრიტანეთის სამეფო კარის მანქანები, ეს არის დაიმლერები, რომლებიც ემსახურებოდნენ სამეფო კარს და აღმოჩნდნენ ჩვენთან და ვთავაზობთ ჩვენს მომხმარებელს საუკეთესო სერვისს. ჩვენ კონკრეტულად ჩამოყალიბებული ვართ უფრო სადღესასწაულო, ანუ საქორწილო მომსახურეობაზე, მაგრამ თვითონ ბაზარმა გვიჩვენა, რომ ძალიან ბევრია ტურისტული სააგენტოები, რომლებიც დაინტერესდნენ ამ მომსახურეობით და მათ მიერ ჩამოყვანილ სტუმრებს ახვედრებენ ჩვენს მანქანებს. როგორც წესი, ძვირადღირებულ ავტომობილებს ქორწილებისთვის ქირაობენ, თუმცა ბოლო ხანს კორპორატიულმა შეკვეთებმაც იმატა. კომპანიები ცდილობენ VIP სტუმარს განსაკუთრებულად დახვდნენ. But all that will change..